დასავლეთ საქართველოში, ქალაქ ფოთთან, კოლხეთის გულში მდებარეობს პალიასტომის ტბა. სიტყვა პალიასტომი სავარაუდოდ მომდინარეობს ბერძნული სიტყვებიდან: პალიაოს ძველი, სტომა შესართავი. ამგვარად პალიასტომი ნიშნავს ძველ შესართავს ან ძველ ნაპირს. ეს სახელწოდება კარგად ერგება ტბის ისტორიას, რადგან მეცნიერების აზრით პალიასტომი ოდესღაც შავი ზღვის ყურე იყო, რომელიც დროთა განმავლობაში ქვიშის მასამ ზღვას გამოაცალკევა და ტბად გადაიქცა. და ეს სიტყვები ზუსტად ასახავს მის ბუნებას. ტბა შავ ზღვასთანაა შეერთებული, რის გამოც მის წყლებში ზღვის მარილიანობაც იგრძნობა. მისი ნაპირები კოლხურ-რელიექტური ტყითაა მოსილი. სამეფო გვიმრების ხშირი საფარი და ჭარბტენიანი მდელოები ერთად ქმნიან პეიზაჟს, რომელსაც სხვაგან ვერსად ნახავთ. კარტერით სეირნობისას გაუვალი ლიანების ტყის მასივი მინიატურული ჯუნგლების დაჯილდებას ტოვებს. კოლხეთის ეროვნულ პარკში, პალიასტომის ტბის გასწვრივ მზე ყველაზე ლამაზად ჩადის. წყალი, ცა, ხელუხლებელი ბუნება და ფრინველები აქ ზღაპრულ სამყაროს ქმნიან. პალიასტომი ეს არ არის მხოლოდ ტბა, ეს კოლხეთის გულის ფეთქვაა. თუ მოგეწონა ეს ვიდეო და გინდა კიდევ უფრო მეტი ასეთი ადგილები აღმოაჩინო, დალაიქე ვიდეო, გამოიწერე არხი და შემოგვიერთდი საქართველოს ულამაზესი კუთხეების აღმოჩენაში. არ დაგავიწყდეს კომენტარის დაწერა, შემდეგში რა ადგილის მონახულება გსურს.